Poloxanebshi chven akhal-akhal inisiativit gamodivart imisats ro kerzo sektors maksimalot sheuchot kheli tundats tsinamtarobs khdobaze gajgerebuli ramodenime inisiativa prezidentis mier amas zalyan kagat miutiteps ramodenime kerzo sektoris tsaromadgres sheqvana davebis ganatkhlis sabchoshi shezgudva dalokhobis raodenobis da misi pasugsgelobis magla atseva es uko sakmot beozze miutiteps megoni ertis khvil tutsa kide minda ramodenime akhal inisiativa gavajgero da am shtkhovashi davolo finansa saministros da ekonomikis saministros erdroulat es laparakia or sva sva mimartulobaze minda vtkho finansa saministros ot chekmas ცხელი ხაზი, რომელიც იმუშავებს კონკრეტულად კერძო სექტორის პრეტენზიების განხილვაზე, ხოლო მეორე მხარეს მინდა თქვა ეკონომიკის სამინისტროს, რომ მაქსიმალურად გააქტიურდეს საერთაშორისო ფრონტზე და მინდა მაქსიმალურად გაკეთდეს ის, რომ ხელი შეუწყოს ქართულ კომპანიებს უცხოეთში ურთიერთობებში, იქ ბიუროკრატიის გადალახვაში და პოლიტიკური პრობლემების მოგვარებაში. ასევე მინდა გაუმარტივო ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს ასე ვთქვათ მთავრობას და ურთიერთობა ერთ მხარეს, სადაც ლაპარაკი არის სახელმწიფო ქონების გაყიდვაზე. ჩვენ შემთხვევაში სამი სხვადასხვა უწყება კიდის ქონებას, ეს არის ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო. მინდა რომ ვთხოვოთ სამივეს, რომ შექმნას ერთი ვებგვერდი auction.gov.ge, ჩვენ ამაზე უკვე მოვილაპარაკეთ, ერთი ვებგვერდი, სადაც დაიდება ყველა ის ობიექტი, რომელიც იყიდება მთავრობის სახელმწიფოს მიერ.